მოგესალმებით. Მე მინდა ჩვენი მოსახლეობისთვის რამდენიმე მნიშვნელოვანი ინფორმაცია გავახმოვანო დღეს მთავრობის თემაზე. Პირველი საკითხი მე მინდა დავიწყო სოციალური პოლიტიკით. Მოგეხსენებათ რომ არსებული სოციალური პოლიტიკა გვაჩვენებს რომ მიმდინარე დინამიკა ზოგადად ტენდენციები არის შემაშფოთებელი. Თქვათ პირდაპირ რომ რეალურად ჩვენ არსებული სოციალური პოლიტიკის ფარგლებში ზრდასრული შრომისუნარიანი მოსახლეობა, ჩვენი მოქალაქეები შევაჩუეთ, შევაგუეთ უმუშევრობას, სიღარიბეს და უმოქმედობას. Რეალურად დღეს შრომისუნარიანი სოციალურად დაუცველი მოქალაქე არ არის მოტივირებული რომ დაიწყოს ახალი სამუშაო ადგილი იმის შიშით რომ მას შემდეგ სახელმწიფომ არ მოუხსნა სოციალური დახმარება. Არ არის მოტივირებული რომ ელემენტარული ასე ვთქვათ საყოფაცხოვრებო პირობები გაიუმჯობესოს და ეს რა თქმა უნდა არის კატასტროფა. Ეს არის რა თქმა უნდა შემაშფოთებელი და ჩვენ როგორც ხელისუფლებამ, მთავრობამ უნდა გადავდგათ გაბედული და ქმედითი ნაბიჯები. Am მიზნით მე უკვე მქონდა საუბარი მთავრობის წევრებთან, ეკონომიკურ გუნდთან. Მაქვს იდეა და ინიციატივა რომ შეიქმნას სამუშაო ჯგუფი, რომელსაც უხელმძღვანელებს ვიცე-პრემიერი ბატონ ლევან დავითაშვილი. Და ჩვენ უახლოეს რამდენიმე კვირაში წარმოგიდგენთ ახალ სოციალურ ხედვას, ახალ ხედვას პოლიტიკას თუ როგორ უნდა შევცვალოთ არსებული მანკიერი მივიტყოდი სისტემა გაჯანსაღებული ახალი სისტემით. Რაც გულისხმობს იმას, რომ ჩვენ უნდა შევქმნათ ახალი პროგრამა, ეს იქნება საზოგადოებრივი საქმის სამუშაო ადგილების პროგრამა და ჩვენ ნაცვლად სოციალური დახმარებისა უნდა შევთავაზოთ ჩვენს მოქალაქეებს, შრომისუნარიან მოქალაქეებს სამუშაო ადგილები. Და ასეთ საზოგადოებრივი სამუშაო ადგილები ჩვენ შეგვიძლია შევქმნათ ათასობით და ათიათასობით. Თითოეული ქალაქისთვის, თითოეული მუნიციპალიტეტისთვის. Amaze ჩვენ გვაქვს უკვე დაწყებული მუშაობა და საუბარი გუნდის წევრებთან ერთად, მთავრობის წევრებთან ერთად და მე მჯერა რომ უახლოეს რამდენიმე კვირაში ჩვენ წარმოგვიდგენ წარუდგენ საზოგადოებას მე ვიტყოდი უკვე აპრობირებულ პროგრამას რომელიც ევროპის წარმატებულ ქვეყნებში არის დატესტილი, გამოცდილი და დამტკიცებული არის რომ ეს არის სწორი ხედვა. Ჩვენ მოქალაქეები შევაგუეთ კიდევ მინდა აღნიშნო მე ვარო შევაჩუეთ ამ სიღარიბეს და ამ მოქმედობას, ამ მართლაც გაუსაძლის მდგომარეობას. დღეს მდგომარეობით დაახლოებით 600,000 სოციალურად დაუცველი ადამიანი ყოფს, მოქალაქე ყოფს. აქედან მინიმუმ 200,000 მეტი თუ არა, ნახევარ დაახლოებით არის შრომისუნარიანი მოქალაქე. Რომლებიც რა თქმა უნდა არ არიან დღეს მდგომარეობით არსებული სოციალური პოლიტიკის გამო არ არიან მოტივირებული სამუშაო ადგილების მოსაძებნად დასაწყებად. ის კი არა უამრავი მაგალითი ვიცით იმისა რომ მაგალითად ადამიანი თუ შეიძენს ტელევიზორს ან მაცივარს შემდეგ მათ ქულები აგდებათ და უწყდებათ სოციალურ დახმარება. Ან თუ სეზონური სამუშაოები არის ბაზარზე ხელმისაწვდომი ისინი არ არიან მოტივირებული დაინტერესებული რომ დასაქმნენ სხვა საქმითაც ამავდროულად. Და მეტი დამატებით შემოსავალი მიიღონ. Რაც კიდევ მეორე, ეს არის კატასტროფა. Ამიტომ ჩვენ უნდა შევქმნათ ესეთი მოქნილი სისტემა, რომ ერთის მხრივ მინიმუმ ის დახმარება დღეს რაც მათ ეძლევათ, ხელფასის სახით უნდა მიიღონ, უფრო კონკრეტულ საზოგადოებრივ საქმიანობისთვის და ამას გარდა სხვა დამატებითი ამის ზემიდა, რაც მათ შეუძლიათ რომ მოიძიონ, დაიწყონ ახალი სამუშაო ადგილები დამატებით, მათ უნდა ქონდეთ ამის თავისუფლება. Ორი სამი სამუშაო ადგილის შეუძლიათ რომ მათ პარალელურად ასე ვთქვათ იშოვონ და მეტი შემოსავალი შეიტანონ საკუთარ ოჯახებში. იყიდონ ტელევიზორის, მაცივარის, სახლების გარემოთონ, სახლების იყიდონ და ასე შემდეგ. Აი ეს უნდა იყოს ჩვენი მთავარი ასე ვთქვათ ამოცანა და მე დიდი სურვილი მაქვს რომ იანვრიდან უკვე დავიწყოთ ეს ახალი პროგრამა რომელიც მე ვფიქრობ რომ შეცვლის მთლიანად რეალობას და რეალურად ჩვენ ახალ შრომის კულტურას ჩამოვაყალიბეთ მოსახლეობას ჩვენს მოქალაქეებს შრომისუნარიან მოქალაქეებს გაუჩენთ განცდას მოტივაციას პერსპექტივას რომ დასაქმნენ რეალური საქმით და რეალური შრომით. Შრომას უნდა მივაჩუოთ ჩვენი მოქალაქეები. Რა თქმა უნდა მათ ყველა სურს დღეს სამუშაო ადგილების შოვნა.
Magram tu სახელმწიფო არ უქმნის პირობებს, რა თქმა უნდა ეს არის მათთვის დამაბრკოლებელი ბარიერი. Ასევე მე მინდა თქვა, რომ ამ პროგრამის ფარგლებში ჩვენ შევმუშავებთ, ჩავთავთ პროფესიულ სასწავლებლებს, ბატონო მიხეილ. Მოხდება უამრავი სპეციალობაში მათი გადამზადება, რამდენიმე კვირიანი პროგრამები შეიძლება რომ შევმუშავოთ ერთობლივად, ჩვენ ამის თაობაზე ქონდა საუბარი და რეალურად შევცვლით ამ გაყინულ მდგომარეობას, სტატიკურ მდგომარეობას. Მეორე საკითხი, რაც მინდა ასევე ჩვენ მოსახლეობისთვის აღნიშნო. Ვიცით კარგად, რომ ეს თვითონ მოქალაქეს აწუხებს ძალიან. Ეს არის სათამაშო ბიზნესი და ონლაინ კაზინოები. Მილიარდ 500 მილიონი ლარი, მილიარდ 500 მილიონი ლარი გაედინება ქვეყნიდან ამ ონლაინ კაზინოების მეშვეობით. Ჩვენი მოქალაქეები, აი სწორედ ეს ადამიანები, რომელზეც მე ახლა ვსაუბრობდი, არამხოლოდ ისინი, ჩვენი ახალგაზრდები ყოველდღე თამაშობენ ონლაინ კაზინოში და აგებენ ფულს. Და ეს თანხა შეადგენს მილიარდ 500 მილიონ ლარს. Მე ამის თაობაზე მქონდა საუბარი ეკონომიკურ გუნდთან და პირველი საკითხი, ჩვენ ასე ფიქრობთ, რომ პირველ ეტაპზე და ფინანსთა მინისტრს უკვე აქვს ხედვა, ფიქრობთ, რომ წარმოადგენთ, ბატონი მინისტრი წარმოადგენს საკანონმდებლო ინიციატივას, რომელიც გულისხმობს გადასახადების გაზრდას ონლაინ კაზინოების მფლობელებისთვის და მათგან დიდი აბსოლუტური უმრავლესობა დღეს უკვე არის უცხოური კომპანიები და საუბედუროდ ჩვენი მოქალაქეების ფული მიედინება, გაედინება უცხოეთში. მილიარდ 500 მილიონი. Takidan didi natseli 99% aris gajirobuli mokhalakhebi, gajirobuli mosakhleoba. Iseni romlebs armushaoben. Amito pirvel etapze chven fikrobt rom gavzardot gadasakhadebi, aikrzalos reklama da ase 25-lamde avziot barieri. Da meore etapze saertot unda aikrzalos online kazinoebi. Ais khedva maqs me ratkomunda var mzad rom amis taobaze ღიად ვისაუბრო, მე მაქვს იმედი, რომ საზოგადოების ხარდაჭერაც იქნება მიმართულებით, პარლამენტთან ვიმუშავებთ აქტიურად და ოპტიმალურ გონივრ გაწყვეტილებას მივიღებთ ერთობლივად. Ამას უკავშირდება ნარკომანია და ჩვენი, ასე ვთქვათ, ახალგაზრდების ჩართულობა ამ მეტად დამღუპელ რომიტყვიან მოძრაობაში, რაც თქვენ ნარკომანია და მე ვიცი, რომ ბოლო პერიოდში საერთოდ მოგესალმებით რომ საკმაოდ ლიბერალური გახდა კანონმდებლობა ნარკომანიის მიმართულებით და ჩვენი ახალგაზრდები ნაცვლად იმის რომ დასაქმდნენ სპორტით, სხვადასხვა საქმიანობით, ისწავლონ, იმუშაონ, არიან დაკავებული აი ამ სწორედ მავნე ნივთიერებების მოხმარებით. ამიტომ უნდა გამკაცდეს მათ შორის ფსიქოტროპული მედიკამენტების გაყიდვაც. ამის თაობაზე ჩვენ მოქნება დამატებით საუბარი მთავრობის ნომაზე და მე პირად გავაკონტროლებ ფასურულების პროცესს. Ასევე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ შეიძლება საგარეო პოლიტიკას ამის თაობაზე მინდა რამდენიმე სიტყვით მოქალაქეებს მოსახლეობას უთხრა, რომ ბატონი დავით ზალკალიანი იმყოფებოდა მინისტერიალზე, აღმოსავლეთ პარტნიორობის მინისტერიალზე, რომელიც ძალიან წარმატებით ჩატარდა ბრიუსელში. Ჩვენ ახლა ვემზადებით ასოცირებულ ტრიოს პრემიერების, საქართველო, უკრაინა, მოლდოვა პრემიერების სამიტისთვის, რომელიც გამართება სავარაუდოდ შეხვედრისთვის, რომელიც გამართება 30 ნოემბერს და 1 დეკემბერს ბრიუსელში, სავარაუდოდ ჩვენ გვაქვს წინასწარი თანხმობა და დასტურება ამის თაობაზე. Ეს იქნება რეალურად მოსამზადებელი ვიზიტი აღმოსავლეთ პარტნიორობის სამიტის, რომელიც გამართება 15 დეკემბერს უკვე ბრიუსელში და მე წარუდგები ამ სამიტზე და მე ვიღებ მონაწილეობას. Ამას გარდა თქვენ იცით, რომ რამდენიმე კვირისინ გავავრცელეთ ჩვენ ინფორმაცია, რომ საქართველო მიიღო მოსაწვევი პრეზიდენტ ბაიდენისგან დემოკრატიის სამიტზე. Ახლა უკვე ჩვენ მივიღეთ ოფიციალურ მოსაწვევიც ქალბატონ პრეზიდენტის სახელზეც და ჩვენი გადაწყვეტილებით ქალბატონ პრეზიდენტი მიიღებს მონაწილეობას ჩვენი ქვეყნის სახელით აღნიშნულ დემოკრატიის სამიტზე, რომელიც გამართება 10 დეკემბერს. ამას გარდა პირველ 2 დეკემბერში ნატოს მინისტერიალზე მიიწვიეს საქართველო, რომელიც, რა თქმა უნდა, წარმოდგენილი იქნება ბატონი ზალკალიანის სახით. და ბოლოს, მე მინდა ვთქვა, რომ ეკონომიკური ზრდის მაჩვენებლები
Arit zalin da mai medebeli, economicis, srapi agdgena, im dinareu, zalin srapi tempebit, urta sus dobrețeles, ianuarși, telecoernis, și întâlnianii și da producti, ikneba samos da huti miliardi lari, da iskneba istoriul maximumi, da, ercu musahlidze gada angarișebit, da iskneba da aflobit huti da scutasi dolari. Rac aseu istoriul maximumi. Și ca să ne întrebăm, economicul rezidit, maciunebele și adgens, tertmet procent, pirul de scratul izganul lobași, rac ratkma udariți u procentul zrda, teli regionis de Europis maștabit. Da, să ajut și să avotu pondis și pasebit, mumdeonul huțul izganul lobași, sa cartul se crema, cu elaze, magali economicul rezidit, da, regionis de Europis cu ecnebis maștabit. Ce una se vede, David Svet, mă vom zadet, cu ea, ahali programe bi, Rugurițari s-a țarmul să gartuluși, s-a vrut mi-e urmă și cu august ce țalian seriozul, ambițiuri, gheg mi-e de programe bi, promisă ți Ian Ridan, nați lucru David Scăta, Ian Ridan, cu gavă partove, tam așta bebs. Am azgarda me, u ahluiesc, ram din mi-cuira și cam o inițiative bit, cu august mușau de activurat economic și sami strutan, turismul mi-e martule bit, ahari turistul locației bișec mi-e martule bit, țarmul bit, scăștul mi-e martule bit, s-a vrut mi-e urmă mi-e martule bit, Țarmul Gidgent a setat maștabul proiectelor de inițiative. Ciuenii, tavarii, stazurile unde ecos, s-au mușat glebi șecne. Da, sigare, bis, da, zleba. Dar atât cum da, este unde ecos, ciuenii s-a ierto, iar unul i-a muțan. Dar atât cum da, ciuenii cognesc gaiertie neba. Aia am stamit ziritat de idei zgarșeme unde vi mușau ciuenii cu la mertate.